მომსახურება საზოგადოებას როგორც ყოველთვის მივესალმები. სისტემური მომსახურება პატივცემულებო. ამ ისში გვაქვს ეგრეთ წოდებული ხოლ გენერატორის ზუსტად აი ეს ანოდი თუ ტიტანის ანოდები არის შეჩალაგება, რომელიც გენერაციას ახორციელებს და რა სტატუსი გვჭირდება. აუცილებლად, როგორც ფაქტი გამაჩენა მხოლოდ გამორიცხვა ჩრდილოეთის ეგრეთ წოდებული მჟავე ტილომჟავე არაა საკმარისი, ესე იგი აი ესეთი რო, მაგრამ საფრთხე უნდა გქონდეს თავები, როგორ გავაფუჭოთ ის პლასტინები, ამოხეხო ამოგვიყვება და შიქავს ეგრეთ წოდებული პლასტინები, აი ზუსტად ეს ახორციელებს გენერაციას ერთი მხარეს, მეორე მხარეს, ხო? და ვაჭრდებით მე, ხო, აი. გაუდის ლაკლაკი, აი ასე უნდა გავინახოთ გვირავს მიღმა სინათლე. ხო? ასეთი სტატუსით უნდა ჩავამბოთ, ხო? არსებული უნდა იყოს, ვჭუდებთ ის, ნუ მიკროსკოპულად, ეს მიზერულად უფრო სწორად პრინციპში კი ბატონო, ზუსტად კალცნარებს, ხო? იმიტომ რომ კალცი მაინც წარმოიშვება, ზუსტად კალცი კრავს, ხო? შეგვაქვს ამას ზუსტად პრინციპში ვინაიდან სიხისტე მაინც არის, კალციუმი გვაქვს წყლის შემცველობაში და მაგიტომ, ხო? მას შესაბამისობაში, მაგრამ აცავს მიზერულად მაინც არბილებს და მერე უკვე ვიღებთ მონაწილეობას აი პატივცემულით, მაგრამ უნდა იყოს სუფთა, მაგრამ ასე ვიტყოდი, რომ წელიწადში ერთჯერ აუცილებელია, ხო და არც უნდა წარმოადგენს პრობლემას, ხო? ჩათავდა სეზონი, მოხსენით, მომისახურეთ და დაუბრუნეთ უკან. ვინაიდან ეს არის ხო გაუხსნელი ამასობაში შიგთავს ეგრეთ წოდებული ტიტანის პლასტინი ზვიარ ამოუცრით, ვინაიდან შეკრულია, რა ვიცი, მარტინგული ხრიკია როგორც ჩანს, ანუ ძალიან თუ შევიძინოთ ეს არსებული, ხო, აგრეგატი. ხო, მაგიტომ წელიწადში სეზონურად ერთჯერ, კი ბატონო, ვიტყოდი ასე, რომ აუცილებელია. აუცილებელია და ვიზავთ, ხო, იქ სადაც საჭიროა. გენერაცია, ხო, აი იმაზეა საუბარი ზუსტად, აგრეგატ თუ ბლოკი მართვის ბლოკი არის აი ეს პატივცემული, ხო, მაგიტომაც მშვენიერი დივაისი, ვინაიდან ყველაფერს გვიჩვენებს, რამდენია პროცენტულობა, ხო, არა გვაქვს ეგრეთ წოდებული პროტოკ, ხო, გამდინარეობა არა გვაქვს და გათიშული იქნება ავტომატიურად და ყველაფერს გველაპარაკება თვითონ პროცენტულად, შოკის გვაქვს, ზამთრის რეჟიმის გვაქვს, ყველაფერი შესაბამისობაში არის, ვინაიდან ის ახორციელებს ზუსტად აი წყლის, ხო, აუზის წყლის მომზადებას, ხო, ზღვის წყალი გვექნება პირობითად აუზში, პირობითად არა, ხო, ნამდვილად გვექნება ზღვის წყალი. მით უმეტეს წელს, ხო, დავით. ჯერ სეზონი ვერ გავხსენით. რა ქვია, ზღვაზე, ამასობა შეგვიძლია გავათვოთ წყალი და ვიჭყუბალავ ზღვის წყალი მოვიტანოთ სახლში, ფართებში. ნუ, მაგიტომ კიდევ ერთხელ ვიძახი, მომსახურება, ხო, მომსახურება აქტუალურზე აქტუალურია. ვისაც ჯერავს და ვისაც არ ჯერავს. რა ესე იგი? კი ბატონო, თვითონ, ხო, ტაშტის არის აგერ და ვედროს. რატომაც არა. კიდევ ერთი ხო მიმართულება, აი ეს ამ არსებულ მიმართულებაში რასაც ვქვი ქოგენერაცია, აი ეს მაგნიუმის ანოდი, ხო? მაგნიუმის ანოდი აი ეს შიგთავსი არის. ხო? ამ შესაბამისობაში არაა ეს მაგნიუმის ანოდი, უფრო სწორად უკაცრავად ეს არის ტყვიის, ხო? ტყვია, ვინაიდან არის მარილიანი წყალი აქტუალური არის და ეგრეთ წოდებული რკინა, ხო, ცინკი, ხო, ამასობაში არსებულ ამ შემთხვევაში რა შეგვიჭამოს, გამოფიტოს, მაგიტომაც იღებს თავის თავზე, გამოიფეთება ეს არსებული ანოდი, ის სვალებადი არის, უნდა შეიცვალოს, ხო? ეგრეთ წოდებული ცინკის ანოდი, კი ბატონო, ცინკის ეგრეთ წოდებული ჩუშკა, ხო, ამ შესაბამისობაში ყოველთვის უნდა გქონდეს ხელთ და უნდა ამოვცვალოთ, კი, აუცილებელია, აი ეს ზუსტად ეს არსებული შიგთავსი არის ზუსტად ის ცინკის ანოდი. ნუ, ასეთი სახით, ხო? კიდევ ერთხელ ვიძახი, რომ მომსახურება სისტემური, ხო, სეზონურად აუცილებელია, ისე როგორც გათვლის სისტემის ასევე, აი ზუსტად, ხო, დღევანდელი მიმართულება არის აუზის მიმართულება, ხო, აუზის მიმართულება, ქლორგენერაციის მიმართულების მომსახურება, რომ ჯანსაღად გვემსახუროს. ან კი ბატონო, უნდა შავიძინოთ.